ფანტასტიკა ან სატირა, კომედიის დარდიმანდი, ტილი თავთან ამივიდა და მას მოჰყვა მთელი რაზმი. ოკუპანტი დადის ყველგან და დღეს თურმე ფრენით მოდის. ხალხი გაუგებრობაში თითქოს ამას ვერ ხვდებიან. ცოტა ხანში ვანია, ნადია მოუხაზავს იმ გრანიცებს. ვაკის პარკთან ერთი ხაზი და მეორე ვერეს ჩიხთან. არ გაიმძრე, მომისმინე, ამ საზღვრებს შინა ვარდე და ამ დროს კი ამ მთავრობას პირი ღია. ძალაუფლების ტკბილი სურნელით ის არსად წასვლას დღეს არ აპირებს. ოპოზიცია სადღაც ნავარდობს და ფსიქოანალიზს ის უთმობს მთელ დროს. ის დიდაქტიკით არის აღვსილი და შეგონებით ბრტყელ თავებიდან დიად გლობუსად გადაკეთების საყოველთაო ჯანდაცვას უხმობს. ზოგი სტიკერებს აკრავს ქუჩაში. პირველ კლასში ვართ, რაღაც ვერთოვით. ცალცალკე ხომ გვაქვს ყველას ქმედება და კარგად ვჩანვართ ამ ასპარეზზე. ზოგს პარლამენტში აქვს იმედები, კომფორტულ ზონას ლუდინად აქცევს და გაკრიტიკების სწრაფი ტემპია. ამასობაში დღეები გადის, შენ თავს იტოვებ, ეი, არ გესმის? გამოდით გარეთ, დადექით ერთად, თავისუფლების ძალის გასროლით და მოახერხებთ ვექტორის შეცვლას.